მოგესალმებით. საქართველოს პირველ არხზე წარმოგიდგენთ საქართველოს ყველაზე მნიშვნელოვან ახალგაზრდულ პროექტს ციგნები სტარო. დღეს ციგნები სტაროს მეგაუძღები გაგიკვირდებათ და მე ალექსანდრე ლორთქიფანიძე ვარ და მე-6 მე-16 ფინალი უნდა ვითამაშოთ. შესაბამისად, ნება მიბოძე წარმოგიდგენთ მე-6 მე-16 ფინალში მონაწილე გუნდები. ჩემგან ხელმარწვნივით გას ბათუმის სკოლა ევრო 2000. გამარჯობა მეგობრებო, ლიზი, ნია და ანა, როგორ ხართ? კარგად ხართ. ბათუმიდან ჩამოვიდნენ თბილისში, იმისათვის რომ გააგრძელონ პრინციპში თავისი სკოლის სახელი ციგნების თაროში და ევრო 2000 არაერთხელ მიუღია ციგნების თაროში მონაწილეობა. ახლა უკვე ახალი გუნდია, დებიუტია თქვენი, ცოტა სხვა ნერვიულობთ. კი. არა უშავს ეს ძალიან შეულებრივი ამბავია. თამაშთან ერთად მე მგონი გადაგივათ ეს ნერვიულობა და უკვე სათამაშო განწყობა დაგეუფლებათ. წარმატებებს გისურვებთ, რა თქმა უნდა. ბათუმის ევრო 2000 კი მეტოქეობას გაუწევს თბილისის 51 საჯარო სკოლა. ნინი და ლიზი, თქვენ როგორ ხართ? არა გუშავთ. თქვენ კარგად ხართ. თქვენ ბათუმელთაგან განსხვავებით მეტი გამოცდილება გაქვთ ციგნების თაროში, ხო? ჩაგიტარებიათ თამაშები და ასე თუ ისე იცნობთ აქაურობას. ნერვიულობთ მაინც ნაკლებად. მაგრამ მეორე მხრივ ეს არ უნდა იქცეს მოდუნების საბაბად, ხო? და პირიქით უნდა იყოთ მობილიზებულები. წარმატებებს გისურვებთ თქვენც, რა თქმა უნდა. ორივე გუნდი თამაშის ბოლოს სპეციალურ საჩუქრებს მიიღებს ციგნების თაროსგან, ჩანთებს, ბლოკნოტებს, ციგნებს, სხვადასხვა ბრენდირებულ აქსესუარს, მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია გაიმარჯოთ და გადახვიდეთ მე-8 ფინალში, რათა გააგრძელოთ ბრძოლა მთავარი პრიზისთვის. მთავარი პრიზი კი მოგეხსენებათ, ჩვენ შოუში არის საზაფხულო სკოლა კემბრიჯში. კარგი პრიზია გულსამისთვის ბრძოლა და დამეთანხმებით ალბათ. რაღაც სიახლეები გვაქვს შოუში და უცებ ორი-ორი სიტყვით გეტყვით. თქვენს უკან აღარ შეხედან გულშემატკივრები, მაგრამ თქვენი გულშემატკივრები სპეციალურ საგულშემატკივრო ოთახებში არიან და იქიდან გქომაგობენ. მე ევრო 2000-დან მექნება კითხვა პირველ რიგში, ვინ არიან დღეს თქვენი გულშემატკივრები? ჩემი ტერიაშვილი. მას მეგობრები. და მათი მეგობრები. კი ბატონო, მივესალმები მათ და ძალიან არის ნერვიულობთ, ყველაფერი კარგად იქნება, გოგონები ყოჩაღათ არიან, აქ არიან, საბრძოლად მზად არიან. თქვენი გულშემატკივრები ვინ არიან, მეგობრებო? ძმა, ჩემი მამიდაშვილი და ლიზის მეგობარი. და ჩემი მეგობარი. აჰა, მათაც მივესალმები და მათაც უსურვებ საკუთარი საგულშემატკივრო გუნდის წარმატებას. თქვენ შეეცადეთ, რომ ეხლა ძალიანაც არანერვიულობთ, ისე ითამაშოთ, ხო? კიდევ ერთი სიახლე გვაქვს თამაშის წესებთან დაკავშირებით, ამასაც უცებ გეტყვით, მე-5 რაუნდს ვიდეო შეკითხვას თავად თქვენ ითამაშებთ და არა თქვენი გულშემატკივრები და კიდევ ერთი რაუნდი გვაქვს ახალი, მე-10 რაუნდი, შემთხვევითი რაუნდი, რომელშიც კომპიუტერი შეგვირჩევს ერთ-ერთ ჩვენთვის ნაცნობ რაუნდს და მასზეც თქვენ ითამაშებთ. მთლიანობაში თამაშის წესებს კი მოდით ერთად გავეცნოთ. ციგნების თარო შედგება 3 ეტაპისგან. პირველი ეტაპი ძირითადი რაუნდები. ამ ეტაპზე თუ გუნდი შეკითხვას ძირითადი მინიშნებით გამოიცნობს, 3 ქულას მიიღებს. დამატებითი 30 წამის დროს 2 ქულას, ხოლო დამატებითი მინიშნებით 1 ქულას. მეორე ეტაპი, ზოგადი რაუნდები. თითოეულ რაუნდზე გუნდიდან 1 მოთამაშე რჩება მაგიდასთან და სწორი პასუხის შემთხვევაში 2 ქულას იღებს. მესამე ეტაპი, ბლიცი. გუნდიდან 1 მოთამაშე რჩება მაგიდასთან და 1 წუთის განმავლობაში პასუხობს ბლიცკითხვებს. თითოეული პასუხი 1 ქულის დოლია. აი ასეთი იყო ციგნების თაროს თამაშის წესები, რომელიც ერთად გადავიმეორეთ და ახლა უნდა გკითხოთ, მზად ხართ თუ არა, რომ დავიწყოთ თამაში. სად ვართ? დავიწყოთ თამაში ციგნების თარო. პირველი რაუნდი. პერსონაჟი. გამოიცანით პერსონაჟი, რომელიც 21-ე საუკუნეში გამოჩნდა და მკითხველს თავი მალევე დაამახსოვრა. ნაწარმოებში წინ წამოწეული საკითხები საზოგადოებაში, განსაკუთრებით კი ფსიქოლოგებში განხილვისაგანს წარმოადგენს. გმირის განცდები და პრობლემები ახალგაზრდა მკითხველისთვის სულაც არაა უცნობი. მიუხედავად ამისა, ელაიზა ტომპსონის აზრით, ეკრანიზაციასთან შედარებით ეს პერსონაჟი წიგნში სუსტადაა წარმოჩენილი. საინტერესოა, რომ ავტორი ამ ტექსტის შექმნამდე საბავშვო კომედიურ ჩანახატებსა და პატარა ციგნებს წერდა. იმ ტექნიკის იდეა, რომელსაც გმირი ამბის მოსათხრობად იყენებს, წერალს ლას-ვეგასში გაუჩნდა, როდესაც აუდიო გიდით ტუტანხამონის ბიოგრაფიას გაეცნო. პერსონაჟის შთაგონების წყაროს ავტორისთვის ნათესავი წარმოადგენდა, რომელმაც სიცოცხლე ტრაგიკულად დაასრულა. ბოლოს კი გეტყვით, რომ თქვენ მიერ დასასახელებელი გოგონა ამერიკული საშუალო სკოლის მოსწავლე იყო, რომელმაც თვითმკვლელობამდე აუდიოფირები ჩაწერა. ჰანა ბეიკერი. ჰანა ბეიკერი? აუ, დებილი ვარ. დანაწარმოებია. 13 მიზეზი რატომ? გქონდათ 13 მიზეზი რომ გაგერისკათ. გქონდა. მე ერთი მიზეზი გქონდა რომ წაკითხული გვაქვს. წაკითხული გაქვთ 13 მიზეზი. ჯეიაშერის. კი. და ეს გოგონა არის ჰანა ბეიკერი. დიახ. 3-0 ხდება ანგარიში. სხვა რა დაგვრჩენიან, ამდენად ჰანა ბეიკერზე იყო საუბარი, ძალიან პოპულარული სერიალიც გადაიღეს ამ ნაწარმოების მიხედვით და კიდევ უფრო მეტმა ადამიანმა გაიცნო ჰანა ბეიკერი ამ სერიალიდან. ხო არ გაქვთ ნანახი ან მქონდა თითქმის და ვერსიაც გიტრიალებდით და მაშინ ესე იგი უნდა ეცადოთ რომ უფრო რისკიანად ითამაშოთ მომდევნო რაუნდებში და თქვენს ვერსიებს მისცეთ გასაქანი. მეორე რაუნდი ციტატა. ერთი დრო იყო, რომ ესეც ამაყად გაბარჯგული იდგა. სხლებს ბევრით მაღლა ასცილებოდა. მთიდან ბარად მომდინარე არწივი მის კენწეროზე ისვენებდა. მოჰყვებოდა ამაყად ყეფას. ეხლა კი სულ თან ბრძოლს დაჰფერებია. წაქცევ-წაქცევაზეად მიმზადული. ტანზე რამდენ სამე ხმელწიფელი ხო არა? არწივი ხმელწიფელს. დაავს ეს ვაჟას ენას რამით? შეიძლება რა. პირველი ვაჟას ენა გაგვიჩნდა ასე. პირველი ვაჟას ენა. საინტერესოა, ძალიან სწრაფად გაარისკეთ, მეგობრებო, მეორე რაუნდია. და ესეთი რისკიანი ნაბიჯები რაღაცა სითანამამეზე მეტყოლებს, მაგრამ ყოველთვის სწორ პასუხზე არ მეტყოლებს. ეს ის შემთხვევა, როცა ეს სწორი პასუხია, ნამდვილად ხმელიწიფელი ვაჟა-ფშალოვანი ტექსტი ხმელიწიფელი გამოიცნო ისევ 51 საჯარო სკოლამ და 6-0 ხდება ანგარიში, 6-0 წინ გაიჭრნენ გოგონები. 6-0 შემთხვევით უკვე ამჯერადაც ხო არ იყო ვერსია, ხო არ მოასწარა. რაღაცა ისეთი აი გაბარჯგული იყო თითქოს რაღაცა ტოტების სურათი უნდა წარმოგჩენოდა თავში. 6-0 მე გაგამხნევებ და გეტყვით რომ 8 რაუნდია წინ და თამაში შემოსატრიალებლად დიდი დროა კიდევ დარჩენილი და არაერთი შანსი. მაშ ასე მესამე რაუნდი მაყურებელი. შეკითხვის ავტორია მარიამ ჟორჟოლიანი. თქვენ უნდა დაასახელოთ ის, რასაც ძალიან ცნობილ ჩამონათვალში ვხვდებით. ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში აღნიშნულ ჩამონათვალში მან პოზიცია რამდენჯერმე შეიცვალა. დღეს მისი ადგილი რეგიონის მიხედვით პირველიდან მეოთხემდე მერყეობს. აბრაამისეულ რელიგიებში მას განსაკუთრებული დატვირთვა აქვს. კერძოდ, ქრისტიანობაში ერთი უნაყოფო ხილი მის კონკრეტულ სახესთანაა დაკავშირებული. საინტერესოა, რომ სწორედ თქვენ მიერ გამოსაცნობი ერთეულისთვისაა დამახასიათებელი სამსახურში ყველაზე ხშირად დაგვიანება. მისი სახელი მსოფლიო ენებში განსხვავებულად წარმოითქმის, თუმცა ის უმეტესწილად დაკავშირებულია ერთ ციურ სხეულთან ან რიგითობასთან. მაგალითად, ძველ ქართულში მას მთოვარისა ერქვა. დღეს კი ჩვენთან ის რიცხვითი და არსებითი სახელების შეერთებას წარმოადგენს. რაც შეეხება ლიტერატურას, გამოსაცნობ სიტყვას მრავალგან ხვდებით. განსაკუთრებით აღსანიშნავია ცნობილი რუსი ლიტერატურული დუეტის ნაწარმოები, რომლის სათაურის მიხედვითაც ის სულ სხვა დღეს იწყება. ორშაბათი. ორშაბათი. მთავარისა. არ ვიცი, მაგრამ ორ შაბათი იწყება შაბათს. და რომელიც სიურ სხეულთან არის ხოლმე დაკავშირებული სხვა ენებში? არ მახსოვს. ინგლისურად როგორ არის ორ შაბათი? Monday. ანუ Monday. დასაწყისში მთვარის დღე. ქართულში კი რიცხვიტი და არსებითი სახელებისგან ორისგან და შაბათისგან შედგება. ეს სწორი პასუხია. ორ შაბათი იწყება შაბათს. ვინ არიან ავტორები ნინი? ძმების ტრუგაცკების ნაწარმოები ორ შაბათი იწყება შაბათს და ჩვენ ორ შაბათი უნდა დაგვესახელებინა სწორედაც რომ 9:00 ხდება ანგარიში კიდევ უფრო იმტკიცებს მდგომარეობას თბილისის 51 საჯარო სკოლა 9:03 რაუნდის შემდეგ. მეოთხე რაუნდის დრო დგება. უფრო თამამად მეგობრებო, უფრო ყოჩაღად ეცადეთ. მეოთხე რაუნდი სხვადასხვა. ახლა კი თქვენ უნდა დაასახელოთ ის, რისი ისტორიაც მე-12 საუკუნის ჩინეთში იწყება. ის დაკავშირებულია ერთ გამოგონებასთან, რომელმაც შეცვალა მანამდე არსებული ტაქტიკები და სტრატეგიები. საინტერესოა, რომ გამოსაცნობის სიტყვა იტალიურ-ფრანგული წარმოშობისაა. თუმცა ევროპულ სახელმწიფოებში მას განსხვავებული სახელებით ვიცნობთ. მაგალითად, ესპანეთში მასთან გაიგივებული იყო ტერცია. რუსეთში სტრელცი, ხოლო ოსმალეთში იანიჩრები. საფრანგეთში მასში თავდაპირველად დაბალი არისტოკრატიული წრის წარმომადგენლები წევრიანდებოდნენ. კარდინალმა რიშელიემ პირად დაცვა სწორედ ეს სახელი დაარქვა. რის ტრიუმვირატი? ტრიუმვირატი. სტრელცი, ტერცია, იანიჩრები, ტრიუმვირატის საპირწონე არ არის ლიზი, სამწუხაროდ ეს არ არის სწორი პასუხი, მეგობრებო, არ არის საუბარი ტრიუმვირატზე. და მე ვაგრძელებ შეკითხვას ევრო 2000-ისთვის, შეგიძლიათ მშვიდად მოისმინოთ. პირად დაცვა სწორედ ეს სახელი დაარქვა, რის გამოც მისი გარდაცვალების შემდეგ გამოსაცნობის შენაერთის ორი სახე ჩამოყალიბდა. ნაცრის ფერები მეფეს ემსახურებოდნენ, ხოლო შავები კარდინალს. რაც შეეხება ლიტერატურას, თქვენ მიერ გამოსაცნობ სიტყვას მე-19 საუკუნის ფრანგი ავტორის ნაწარმოების სათაურში ვხვდებით, რომელშიც მოთხრობილია მე-17 საუკუნის საფრანგეთის სამეფო კარზე არსებული ინტრიგების შესახებ. ვერსია არ ჩანს 30 წამი. გისმენთ? ანუ ცოტა ისეთი ვერსია რუსულზე წავედით და საბრძოლო იარაღს, ამიტომ შილდის არის შეიძლება იყოს. შილდოსნებია. შილდოსნებია. მწითლად განაწილდნენ შილდოსნები. თქვენ თვლით, რომ შილდოსნები იცავდნენ კარდინალ რიშელიეს, ნუ თუ? შესაძლებელია. გახსოვთ კარდინალი რიშელიე საიდანმე? ნაწარმოებიდან? ნაწარმოებიდან ვერ გავიხსენე. აი, რომელ ნაწარმოებშია. პირველ რიგში გეტყვით, რომ შილდოსნები არ არის სწორი პასუხი, მეგობრებო, არ არის სწორი პასუხი. მართლაც უნდა დაგესახელებინათ ერთგვარი სამხედრო წოდება, არა იმდანაც წოდება, უფრო სწორად შენაერთის სახელი, რომელიც მომდინარეობს სწორედ მათი იარაღისგან. მაგრამ ბევრად უფრო მარტივად იყო საქმე. კარდინალ რიშელიეს ათ გვხვდება? გვარდია. გვარდია იყო. რომელ ნაწარმოებში გვხვდება კარდინალი? მუშკეტერი. მუშკეტერი უნდა დაგესახელებინათ, მეგობრებო, მუშკეტერი, მუშკეტერები არიან ეს ადამიანები. იმდენად გაართულეთ, ესე იგი, ანუ სამი მუშკეტერი იმდენად ზედაპირზე იყო, რომ აი სამი მუშკეტერში კი გვხვდება, მაგრამ გვარდია ხო არ არიან, შილდოსნები და ტრიუმვირატი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ დროს ხანდახან ძალიან მარტივად არის საქმე და უბრალოდ მუშკეტერი უნდა დაასახელოთ. არა უშავს, გულს უნდა დაიწყოთ ამის გამო. გადავლახოთ ეს რაუნდი და გავაგრძელოთ თამაში. მეხუთე რაუნდი. ვიდეო შეკითხვა. შეეცადეთ გამოიცნოთ ავტორი, რომელმაც ერთი ლიტერატურული ჟანრის განვითარებაში უდიდესი წვლილი შეიტანა. მისი მოღვაწეობიდან დიდი დროის გასვლის მიუხედავად, მწერლის ნაწარმოებები დღემდე პოპულარობას არ კარგავს. აღსანიშნავია, რომ ავტორის წარმოშობის ადგილი დღემდე განხილვის საგანს წარმოადგენს. ერთი ვერსიის თანახმად, ის აფრიკელი იყო. რაც მის თხზულებებში ამ რეგიონისათვის დამახასიათებელი ცხოველების არსებობას ხსნის. სხვა მოსაზრებების თანახმად, ის თრაკიელი, ფრიგიელი ან ლიდიელია, თუმცა ყველაზე მეტად აღიარებულ ვერსიას კუნძულ სამოსამდე მივყავართ. ანტიკურ წყაროებს თუ დავუჯერებთ, გამოსაცნობი ავტორი მონა იყო, რომელიც სიკეთის გამო ქალღმერთმა ისიდამ ამბების ჭკვიანურად თხრობის უნარით დააჯილდოვა. ბოლოს კი გეტყვით, რომ ჩვენს წელთაღრიცხვამდე მცხოვრებ ამ პიროვნებაზე საუბრისას ხშირად ახსენდებათ ჟან დე ლა ფონტენი, ივან კრილოვი და სულხან-საბა ორბელიანი. არ ჩანს ვერსია და 30 წამი ფიქრისთვის. ეს იყო ხო? შესაძლებელია იყოს მართლაც. ეხლა ჯერ არ ნერვიულობს. ნერვიულობს შეიძლება გაწითლებული. მეორე კონფლიქტში. 3 2 1 რა ვერსიები გაქვთ? გამიზიარეთ. ლიზის ქონდა ვერსია აპტაიკი. ანტიკური გვინდა ხო ჩვენ წელთაღრიცხვამდე. მიგვახსენდებაო მასზე საუბრისასო? სულხან-საბა. სულხან-საბა, კრილოვი, ლაფონტენი რა აერთიანებთ ამ ადამიანებს? რა ჟანრში წერდნენ ისინი სულხან-საბას? იგავებს ახლა გვინდა მე იგავე პირველი შემქმნელი ამ ჟანრის ანტიკურ ეპოქაში მოღვაწე. ეს ადამიანი არის ეზოპე. ეზოპე უნდა დაგვესახელებინა მეგობრებო, პირველი მეიგავე ეზოპე, რომელიც რატომღაც არ დავასახელეთ და ვერ გამოვიცანით ეს შეკითხვა ასე გამოდის. ხრიტნულია კლავაც და კლავაც ანგარიში. გუნდები სანამ საკუთარ თავში გაერკვევიან, ჩვენ ცოტა ხნით შევისვენოთ და დავბრუნდეთ ძალიან მალე დარჩენილი რაუნდით. გრძელდება ციგნები სტაროს მე-16 ფინალი, რომელშიც ბათუმის სკოლა ევრო 2000 და თბილისის 51 საჯარო სკოლა იბრძვიან ერთმანეთს პირისპირ, რათა მოიპოვონ მეორე ფინალს. დავიარეთ 5 ძირითადი რაუნდი. სამსახურის პროდუქცია. გრძელდება ციგნების სტაროს მე-16 ფინალი, რომელშიც ბათუმის სკოლა ევრო 2000 და თბილისის 51 საჯარო სკოლა იბრძვიან ერთმანეთის პირისპირ, რათა მოიპოვონ მერვედ ფინალში საკუთარი ადგილი. გავიარეთ 5 ძირითადი რაუნდი, ანგარიში 9-0 წინ არის 51 და გვჭირდება 5 ძირითადი რაუნდი. კიდევ, ამიტომ ყურადღება მოიკრიბეთ, ახლა თქვენი ასოციაციური უნარები უნდა გამოავლინოთ. მე-6 რაუნდი ასოციაცია. საშინელებები, შიმშილი, თავგანწირვა, იმედგაცრუება, ნაციონალიზმი, დაღუპულები, პატაკი, ახალგაზრდები, მოკავშირეები, სანგრები, ფეხსაცმელი, ამპუტაცია, დეზერტირი, გერმანელები, მხარე. ვერსია არ ჩანს 30 წამი. აი ვიცი რომ იამარა ვერ ხსენე. არა ვიცი რა გამახსენდა. I'm so sure it's a lucky community for us. I'm a Holocaust. It's cool. Sami, Ori, Erti, Rogor Chance, Armo, Vida Versi, Arched Guns, Taushi, Damitom, Damat a bit minish, Nebas, Agikit, how to Zirpasomego, Urad Rabbit. Irvelim Sopliomi, Jaris Katsebi. საფრანგეთი, ალბერტ კროპი, ჰორიზონტის მხარე. დასავლეთის ფრონტი უცვლელია. დასავლეთის ფრონტი უცვლელია, ანგარიში არ არის უცვლელი, იმიტომ რომ 10-0 ხდება ეს სწორი პასუხია ნამდვილად. დასავლეთის ფრონტი უცვლელია. ერიხ მარია რემარკის მხარე გვინდოდა, ხო? ჰორიზონტის მხარე, სულ 4-ია ასეთი. და გერმანულ ლიტერატურაში ხშირად არ გვხვდება აღმოსავლეთის, ჩრდილოეთის და სამხრეთის ხსენება. დასავლეთის კი ძალიან ცნობილ ნაწარმოებში გვხვდება, დასავლეთის ფრონტი უცვლელია. მიხვდა ბათუმიც ხო ბოლოს, მაგრამ ისევ დაგვასწრო, ესე იგი, თბილისის 51 საჯარო სკოლა. მეგობრებო, გვჭება 4 ძირითადი რაუნდი ამჯერად, არა 3 როგორც ადრე იყო ხოლმე, არამედ 4, რაც არის 12 ქულა. ანგარიში შეიძლება 12-ით 10 გახდეს. ან 22-0. ეგ უფრო გვაძლევს. თქვენ გაწყობთ, მაგრამ მე მგონია რომ პლატმასე მარტივად არ არის საქმე. ნახოთ. მე-7 რაუნდი. ავტორი. გამოიცანით ავტორი, რომელიც თანამედროვე ლიტერატურის ერთ-ერთი გამორჩეული სახეა. ის მე-20 საუკუნის შუა ხანებში სამშობლოს დამოუკიდებლობის გამოცხადებამდე რამდენიმე თვით ადრე დაიბადა. ცნობილია, რომ მამამისმა სახელი ცნობილი ანდალუსიელი მოაზროვნის საპატივცემულოდ დაარქვა. კემბრიჯში განათლების მიღების შემდეგ მისი კარიერა სარეკლამო სააგენტოში მუშაობით დაიწყო. ავტორის ერთ-ერთი რომანის გამოცემამ საყოველთაო აღიარება და პრესტიჟული ჯილდოები მოუპოვა, რის შემდეგაც მან სარეკლამო ბიზნესში საქმიანობას თავი მიანება. გამოსაცნობი მწერლის ტექსტები ხშირად ეხება წინააღმდეგობრივ თემებს. მაგალითად 1986 წელს მან გააპროტესტა ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ტრიპოლის დაბომბვა. თუმცა 2 წლის შემდეგ გამოცემული რომანის გამო მუამარ კადაფი ისლამური სამყაროს სხვა ლიდერების მსგავსად მას სიცოცხლესთან გამოსალმებით დაემუქრა. ვერსია არ ჩანს. 30 წამი. აჭერს ბათუმი. გისმენთ? ანუ არ ვიცით საერთოდ, ანუ უბრალოდ რადგან ეს წინააღმდეგობრივი თემებს ეხებოდა, თან რაღაც ეკრძალებოდა რაღაცები, სალმან რუშდი ხო არ არის? სალმან რუშდი არის თქვენი ვერსია. და მუამარ კადაფი დაემუქრა. სადაც დაგიჭერ მოკვლავა. ამ ავტორს არა მხოლოდ უბრალოდ დაემუქრნენ, მასზე მთელი ფატვა გამოაცხადეს, ვინც სადნახავთ იქ მოკალითო. სალმან რუშდის სწორი პასუხია ნამდვილად. სალმან რუშდიზე იყო საუბარი, ძალიან ცნობილ თანამედროვე მწერალზე, რომელმაც შემდგომში ბრიტანეთს შეაფარა თავი, როგორც ვიცით, და დღემდე იქ მოღვაწეობს, იმიტომ რომ პირდაპირ ესეთი ისლამისტურ სამყაროში არ პირდაპირ გამოცხადებული მასზე დევნა, ხო, რასაც ქვია ფატვა. ეს არის სალმან რუშდი. ანგარიში ხდება 10-2 რვაკულამდე ამცირებს სხვაობას ბათუმის სკოლა ევრო 2000. გქონდათ ვერსია? კი. მაგრამ არ გჯეროდათ, რომ სწორი ვერსია იყო ეს. კეთილი, მე-7 რაუნდიც გავიარეთ. 3 რაუნდი გრჩება. 10-2-ია ანგარიში. გადავიდეთ შემდეგ რაუნდზე. მე-8 რაუნდი, ეკრანიზაცია. რა? რუკინია უეჭველი პარკსალაგებს ბრუკლინში მიდის გზავრება. კი, გუშინია არა, რაღაცა ჩემოდანია, რომელშიც კოპლებიანი კაბა. თავისი და ეხმარება და წავა ბრუკლინში. ეგ არის. გუშინ მოყოლა დავსკრინა ეს მომენტი და დღესდღეობით გავიმეორე. ეგ არის. გამწვანეთ მაგი და გამწვანეთ, რა ვიცი, რა გავაკეთე. ჩემოდნის კადრი და კაბის კადრით ბრუკლინიოდა. 13-2 ბატონო, 13-2 ხდება ანგარიში, კი ბატონო, კოლმტოიბინის ბრუკლინი მის ცნობილი ეკრანიზაციით, რომელშიც თუ სწორად მახსოვს სერ შარონანი თამაშობს, ხო? რომის სახელიც სერშა, სორშა თუ სერშა თუ რანაირად გამოიქცეს. ათშეულმა არ იცის თელ სოფლიოში ირლანდიელთა გარდა. კეთილი 13-ით 2 ხდება ანგარიში, 2 რაუნდი გრჩება. ამ რაუნდში პრინციპში 51-ემ არც დროც არ მისცა ევრო 2000 რომ შეემცირებინა სხვაობა, მაგრამ მომდევნო რაუნდებში გეკნებათ ამის შანსი, ამიტომ ყურადღებით. მე-9 რაუნდი ნაწარმოები. ახლა კი თქვენ უნდა დაასახელოთ ცნობილი სერიის გამაერთიანებელი სახელწოდება, რომლის გამოცემა მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში დაიწყო. პერსონაჟების თავს გადამხდარი ამბები იმდროინდელ სოციალურ-ეკონომიკურ რეალობას ეხმიანება და ნაწილობრივ დაფუძნებულია ავტორის ცხოვრებაზე. სამხრეთ ნახევარსფეროში დაბადებულ მწერალს გამოსაცნობის სერიის დაწერის იდეა ჟურნალისტად მუშაობის დროს გაუჩნდა. ცნობილია, რომ პირველმა წიგნმა გამოცემისთანავე უოლტ დიზნის შვილის დაიანის ყურადღება მიიპყრო, რის გამოც რამდენიმე ათწლეულის შემდეგ ეკრანიზაცია გადაიღეს. ტექსტის სიუჟეტი დიდი დეპრესიის პერიოდის ლონდონში მიმდინარეობს. როდესაც ერთი კონკრეტული პროფესია განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობდა. ზღაპრული მთავარი პერსონაჟი შთაგონების წყაროს მწერლისთვის დედამისი წარმოადგენდა, რომელსაც ავტორის მშობლების მდგომარეობის გამო მარტოს მოუწია დისშვილების გაზრდა. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ დაზუსტებით ვერ გეტყვით, იყო თუ არა მწერლის დეიდის განუყრელი ატრიბუტი ქოლგა. ვერსია არ ჩანს 30 წამი. ეს მეც რომ საყურეში. Sami Achers Batumi Hisment. Arwar Tartsunebulebi, მაგრამ გონია რომ Mary Poppins შეიძლება და ყოფილიყო. Mary Poppins. კი და ინსპირაცია შეიძლება და ყოფილიყო. ქარს რომ მოყვება. დიახ. უფრო მეტად უნდა იყოს დარწმუნებულები თქვენს ვერსიებში მეგობრებო და უფრო თამამად უნდა ითამაშოთ. სწორი პასუხია მერი პოპინსი, რა თქმა უნდა მერი პოპინსი არის ძალიან ცნობილი და პოპულარული ძიძა, რაღაცა სიმბოლო და ასე ვთქვათ ეტალონი ძიძობის, ხო, რომელიც შექმნა პამელა ტრევერსმა და მას შემდეგ ყველა ბავშვი ოცნებობს რომ ყავდეს ასეთი კარგი ძიძა და ყველა ძიძისთვის მისაბაძია. გქონდათ ვერსია ისევ არ დაიჯერეთ. სერია თუ იყო? სერია, რა თქმა უნდა, რამდენიმე წიგნია და შეგვიძლია გამაერთიანებელი, რა თქმა უნდა, მერი პოპინსის წიგნებს ვეძახით ამ წიგნებს. ანგარიში ხდება 13-4, ამჯერად მცირდება ისევ სხვაობა გუნდებს შორის და მივადექით ჩვენს ახალ ძალიან საინტერესო აზარტულ და იდუმალ რაუნდს. მეათე რაუნდი. შემთხვევით. აბა სხვადასხვა ანუ ნახოთ რაზე იქნება კითხვა. იმერად იქნება. ახლა კი თქვენ უნდა გამოიცნოთ ერთი ტოპონიმის ისტორიული სახელწოდება, რომელიც მნიშვნელოვან გეოპოლიტიკურ ადგილას მდებარეობს. ის დიდი ხნის განმავლობაში მნიშვნელოვან საგანმანათლებლო, რელიგიურ და კულტურულ ცენტრს წარმოადგენდა. ლეგენდის თანახმად, ამ ტერიტორიაზე დასახლება მეგარელმა კოლონისტებმა, ბიზასმა და ანტესმა დაიწყეს. თქვენ გისმენთ? კონსტანტინოპოლი, ბიზანტია, ბიზასი და ესეთი ვერსია. ასე უცებ, ბიზასი და ანტესი და გააერთიანეთ და მიიღეთ. ბიზანტია. ჩვენ ვფიქრეთ უფრო. 13-7 ეს სწორი პასუხია კონსტანტინოპოლზე იყო სწორედაც რომ საუბარი დღევანდელ სტამბოლზე ანუ მისი ისტორიული სახელწოდება არის კონსტანტინოპოლი და ასე იყო როგორც მინიმუმ 1453 წლამდე ვიდრე აიღებდნენ მას ხო და მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ხშირად ეძახიან ხოლმე სამყაროს გზაჯვარედინს იმიტომ რომ იქ იკვეთება მთელი ევროპულ-აზიური კულტურები ერთმანეთში 13-7 და ბათუმი ახერხებს რომ 10 რაუნდის ბოლოს კიდევ უფრო შეამციროს სხვაობა 6 ქულამდე დაიყვანოს და შესაბამისად თამაშის სიტუაცია კიდევ უფრო დაძაბოს მეგობრებო ახლა მოგცემთ 65-თვის საშუალებას და ზოგადი რაუნდებისთვის ემზადეთ. შევისვენოთ დროებით. გრძელდება ციგნების სტაროს მე-16 ფინალი. ძალიან საინტერესოდ მიმდინარეობს მოვლენები დღევანდელ თამაშში 10 ძირითადი რაუნდის შემდეგ, ხოლო ხელოვნების რაუნდზე მოთამაშეები დაგვრჩება. ლიზი? ნინი? გრძელდება ციგნების სტაროს მე-16 ფინალი. ძალიან საინტერესოდ მიმდინარეობს მოვლენები დღევანდელ თამაშში 10 ძირითადი რაუნდის შემდეგ. თბილისის 51 საჯარო სკოლა ანგარიში 13-7 ამ ეტაპზე ამარცხებს ბათუმის ევრო 2000, მაგრამ ზოგადი რაუნდები გვაქვს წინ. 6 ქულა გუნდებს შორის სხვაობა და ნიშანდობლივია რომ სწორედ 6 ქულაა ზოგადი რაუნდების ჯამური ქულა. მეგობრებო, გთხოვთ ხელოვნების რაუნდზე მოთამაშეები დატოვოთ. ლიზი ნინი პირველი ზოგადი რაუნდი ხელოვნები ახლა თქვენ უნდა გამოიცნოთ ობიექტი რომელიც დღეს მნიშვნელოვან ტურისტულ ადგილს წარმოადგენს მისი შექმნა მე-20 საუკუნის 20-იან წლებში დაიწყო იდეის ავტორი სამხრეთ დაკოტელი ისტორიკოსი დუან რობინსონი იყო რომელმაც მალევე ეს იდეა სახელგანთქმულ სკულპტორს გააცნო. საინტერესოა რომ თავდაპირველი გეგმით ფიგურები გრანიტის სვეტებზე უნდა გამოეკვეთათ. ასევე რობინსონის იდეის თანახმად მასზე წარმოსაჩენი ფიგურები ლუისი და კლარკი, საკაგავეა, ბუფალო ბილი და ლაკოტას ტომის ორი ბელადი უნდა ყოფილიყვნენ. თუმცა ისტორიკოსი და სკულპტორი საბოლოოდ 4 პრეზიდენტზე შეჯერდნენ. რაშმორის მთა. რაშმორი? კი. 4 პრეზიდენტი ხო არ გახსოვს რომლები არიან? აუ კი, მაგრამ ეხლა ვერ ჩამოთვლი არ მახსოვს. ეხლა ნერვიულობ. აუ, რა ვიცი ხო. რაშმორის მემორიალი, რაშმორის სწორი პასუხია. ნამდვილად ნინიმ გამოიცნო ეს შეკითხვა, ცნობილი მემორიალია ეს 4 პრეზიდენტის. საერთოდ ისე არაფრით გამორჩეული მთა არ არის, მაგრამ აი ეს სკულპტურა რაც გამოჩნდა ამ თაზე, მას შემდეგ არაერთი ტურისტი სტუმრობს ამ ადგილს. დაკოტაც სწორედ მინიშნება იყო, რომ ამ პასუხზე გავსულიყავით. 15-7 ხდება ანგარიში მეცნიერების რაუნდზე მოთამაშეებს უხმეთ. ანა, ლიზი, მეორე ზოგადი რაუნდი. მეცნიერები. გამოიცანით პიროვნება, რომელიც რამდენიმე 1000 წლების წინ მოღვაწეობდა. ისტორიული წყაროები მის შესახებ მწირია. პირველი ტექსტი, რომელშიც მას მოიხსენიებენ, მისი გარდაცვალებიდან 1200 წლის შემდეგ შეიქმნა. ის ერთ-ერთი პირველი ეგვიპტელი იყო, რომელმაც მოახერხა, რომ დაბალი სოციალური ფენიდან გავლენიანი ფიგურა გამხდარიყო. მეტიც ამ ასტრონომს, ინჟინერს, კანცელარისტს და მედიკოსს გარდაცვალების შემდეგ ღვთაების სტატუსი მიანიჭეს და ხშირად ასკლეპიოსთანაც აიგივებდნენ. წყაროების თანახმად, სწორედ მან ააგო პირველი ჯოსერის პირამიდა. შეკითხვის დასასრულს გეტყვით, რომ სწორედ გამოსაცნობი ადამიანის იდენტური სახელი აქვს ანტაგონისტ პერსონაჟს ფილმიდან მუმია. 3, 2 აჭერს ანა გარის კოჯობი ალბათ და ხეოფსი შეიძლება რომ პირამიდის სახელი მის სახელი არა ხეოფსი თვითონ ფარაონი იყო ეს არ არის სწორი ანა სამწუხაროდ და მომენტალურად აქვს პასუხის თქმის უფლება ლიზის არა არ გახსოვთ რა სკანდირებენ ამ მუმიას მრევლი როა დაზომბალი ეს ისტორიულადაც არის ცნობები ამ ადამიანზე ის იყო ძალიან თავისი დროის ეგვიპტის ძალიან ცნობილი მეცნიერი მას ქვია იმჰოტეპი. იმჰოტეპ როიძახია. აი ეს უნდა გაგიხსენებინათ ეს საინტერესო კაცი. სპორტის რაუნდზე მოთამაშეებს უხმეთ. ნია და ნინი. მესამე ზოგადი რაუნდი სპორტი. ახლა კი თქვენ უნდა გამოიცნოთ მეტსახელი, რომლითაც ერთი ქვეყნის ეროვნულ ნაკრებს ვიცნობთ. მისი წარმოშობის შესახებ რამდენიმე ვერსია არსებობს. ერთი ვერსიის თანახმად, ბრიტანეთში ჩატარებული კონკრეტული თამაშის განხილვისას ლონდონურ გაზეთს ბეჭდური შეცდომა გაეპარა. და იმის მაგივრად რომ დაწერილიყო ნაკრები ისე თამაშობდა თითქოს ყველანი უკანა ხაზელები იყვნენ სულ სხვა წინადადება გამოვიდა მეორე ვერსიის თანახმად კი ეს მეტსახელი მაშინდელი ნაკრების ფორმის შეფერილობასთანაა დაკავშირებული თუ კი კიდევ ვერ ხვდებით გეტყვით რომ ამ მეტსახელს ატარებს რაგბიში მსოფლიო ჩემპიონატის სამგზის გამარჯვებული გუნდი რომელიც ყოველი თამაშის წინ მაორების ტრადიციულ ცეკვას ჰაკას ასრულებს 3 2 1 გისმენია გონი გუნდის მეტსახელი უფრო წითელია შმაკები მაგრამ ანუ არა მაგრამ მე მგონი დრო იყო გასული თუ არა წითელია შმაკები არ არის სწორი პასუხი არის ამ გუნდზე საუბარი და მომენტალურად ნინის ხო არ აქვს რამე ვერსია არ აქვს ნინისაც ვერსია კეთილი ეს ქვეყანა ალბათ ყველაზე ისეთი დიდი სარაგბო ქვეყანა თავისი საოცარი ნაკრებით არის ახალი ზელანდია მათ მუდმივად შავი ფორმა აცვიათ და მათ ნაკრებს ყოველთვის ვიხსენიებთ როგორც all blacks ასე ქვია ახალი ზელანდიის სარაგბო ნაკრებს. კეთილი მეგობრებო, არაუშავს, მოდით ბლიცის მოთამაშეები მოვიდნენ მაგიდებთან. ნია ნინი ანგარიშია 15-7 და შესაბამისად პირველი ნინისთან უნდა ვითამაშო. მზად ხარ ამისთვის? არა. არა? არა. არა დავიწყოთ. ანუ პირდაპირ გამარჯვება ჩაუთვალოთ ევროზე. კაი, მაშინ მზად ვარ. დავიწყოთ ბლიცი ნინისთან. დავიწყოთ. სადავრი ავტორია იენ მაკივენი? ამერიკელი. ინგლისელი, ვინ დაწერებაში აჩუკი? აგაკი. სწორია რომელ საუკუნეში გამოიცა თაგვებსა და ადამიანებზე? მე-20. სწორია ტოლკინთან რა არსებაა შილობი? შემდეგი. ობობა რომელი წელის პერსონაჟია გუსტავ ფონ აშემახი? შემდეგი. თომას მანის დაასრულეთ ვაჟკაცსა გულირკინის აბჯერით უნდა? ხმლისაო. ხისაო, რაფერია ზაღლის იმენონის ციგნის სათაურში ყვითელი რომელი წელის პერსონაჟია მაცი ხვიტია? შემდეგი. ფურცელაძის რაენას დაიწერა სოლარისი? ინგლისურად. პოლონურ სადავრი ეპოსია სიმღერა როლანდზე? ფინური. ფრანგული ვის დაუსრულებელი რომანია ევროპა გალიაში? შემდეგ. გამსახურდიეს რომელი სუპერგმირის შეყვარებულია მერი ჯეინი? სპაიდერმენი. სწორია ტონი მორისონის ქებათა ქება? სოლომონისა. სწორია რომელ წიგნში ხვდებით ემა ვუდჰაუს? შემდეგი. ემა ვინ დაწერა ქარის ჭრდილი? შემდეგ. კარლოს რუის საფონმა სადავრი ავტორია ჯეკ ლონდონი? ბრიტანელი. ამერიკელი ნანა ექვთიმიშვილის მსხლების? მინდორი. სწორია რომელ საუკუნეში გამოიცა იისფერი? მე-20. სწორია სოფოკლესთან ვის გამოცანას გამოიცნო ოიდიპოსის სფინქსის, რომელი მწერლის ნამდვილი სახელია ლეო შენგელაია? ლეო ქეჩელი. სწორია რაენას დაიწერა თათრების უდაბნო? შემდეგი. იტალიურად. დრო ამოიწურა და ნინიმ დააგროვა 7 სწორი პასუხი. გავამხნევთ აპლოდისმენტებით ნინი. და მე გადავდივარ ნიასთან. ნია. ჭირდება 15. ხო? თუ არ მეშლება. 8 იყო სხვაობა, 7 დაუმატა საკუთარი გუნდის აქტივს ნინიმ და 15 გჭირდება. მოემზადე. დავიწყოთ? კი. დავიწყოთ ბლიცი ნიასთან. დავიწყოთ. Სადაური ავტორია მიშელ ველბეკი? ამერიკელი. ფრანგი, ვინ დაწერა არსენ მარაბდელი? შავდანგი. ჯავახიშვილმა, რომელს საუკუნეში გამოიცა მოხუცი დაზღვა? მე-20. სწორედ ტოლკინთან რა არსება ანკალაგონი? შავდანგი. დრაკონი, რომელიც წელის პერსონაჟია ვოლტერ ფაბერი? შავდანგი. მაქს ფრეშის დაასრულეთ კიდევაც დაიზრდებიან ალგეთს ლეკვები? გრისანი. სწორედ სადაურ გამბიწყდებით აკუნინის ციგნის სათაურში? შავდანგი. თურქულს, რომელიც წელის პერსონაჟია გოგია ვიშვილი? Egnatin Mashvili. Sorry, Rainaz დაიწერა პიკნიკი გზის პირას. ინგლისურა. რუსულ სადაური ეპოსია კალევალა. შემდეგი. ფინური ვისი დაუსრულებელი რომანია ფალესტრა. შემდეგი. რობაკიძის, რომელიც სუპერგმილის შეყვარებულია პეპერპოტსი. მე არ ვიცი. რკინის კაცის ტონი მორისონის ყველაზე სისფერი თვალი. Sorry, რომელ წიგნში ხვდებით ელიზაბეთ ბენეტს. შემდეგი. სიამაყდა თურმანო, ვინ დაწერა დიუმას კლუბი. შემდეგი. პერეს რევერტემ სადაური ავტორია ჩარლზ დიკენსი. ბრიტანელი. Sorry, ზურა აბაშიძის როგორ მოკლად ბილი. შანდაგი. ელიოტი, რომელ საუკუნეში გამოიცა მოსამსახურე? მე-20. 21-ე ჰომეროსთან, რომელი ნიმფა დაატყვევებს ოდისევს? შანდაგი. კალიფსო. დრო ამოიწურა. და ნიამ დააგროვა 5 სწორი პასუხი. გავამხნევოთ ნიაც აპლოდისმენტებით და დავბრუნდეთ მეგობრებო სათამაშო მაგიდებთან, რათა გამოაცხადოთ საბოლოო ანგარიში. საბოლოო ანგარიში კი გახლავთ 22-12 იმარჯვებს დაძაბულ ბრძოლაში თბილისის 53-11 საჯარო სკოლა. ნინი და ლიზი გილოცავთ მეგობრებო, თქვენ მერვედ ფინალში გადახვედით. ერთი ნაბიჯი გადადგით, ერთი საფეხური აიარეთ, რა ვიცი როგორც გინდათ ისე ვთქვათ, მაგრამ თავარიარობ წინ კიდევ დიდი ბრძოლა გელით და მოემზადეთ, მე წარმატებებს გისურვებთ მომდევნო ეტაპებზე, რა თქმა უნდა. აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ 53-11-ს. დამხურვალი აპლოდისმენტები ბათუმის სკოლა ევრო 2000 ლიზის, ნიას და ანას. მეგობრებო, მე ყველა დებიუტანტს ვეუბნები ხოლმე, რომ რთულია დებიუტი, ამჯერადაც ასე იყო, თუმცა თქვენი გუნდი ნამდვილად იბრძოდა და მე იმედი მაქვს, რომ კიდევ ვწდით ბედს და უკვე ამ გამოცდილებით შეერკინებით შემდგომში მეტოქეებს, ხო? წარმატებებს გისურვებთ, გული არ დაიწყოთ დღევანდელი შედეგის გამო. მაყურებელს დავემშვიდობები, ჩვენ აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს ციგნების სტაროს შემდეგ გადაცემაში, თქვენ კი მანამდე არ მოიწყინოთ და შემდგომშიც გააგრძელეთ საქართველოს ყველაზე მნიშვნელოვანი ახალგაზრდული პროექტის ციგნების სტაროს გუნდება და გუნდების გულშემატკივრობა, რა თქმა უნდა. ნახვამდის, ჯანმრთელობას გისურვებთ. ესეთი დაღურემილი მოგება არ გამიგია მე რა არის, კაცო. ა? გილოცავთ მეგობრებო, გამარჯობას. Shine on me.